მოგესალმებით, ჩამოვედი თბილისიდან და უნდა ვიმუშაო ვენახში, გადავაჭრა კენწერი. პირველად უნდა ვიხმარო ეს ბუჩქების საკრეჭი კენწერის გადასაჭრელად და იმედია, კარგად ვიმუშავებ და კარგად იმუშავებს ეს ამ საქმისთვის. დღეს არის 2026 წელი, 24 ივნისი. აბა შევუდგეთ მუშაობას. აი გაჩვენოთ. აი ძალიან მაგრად ასხია. კარგადაც უვლით და იმედია კარგი მოსავალი გვექნება. რამდენიმე პლანს უკვე გადავაჭერი კენწერი და ეხლა ვაზის ძირებში გავთიბავ, რომ საზრდო არ გამოაცალოს სარეველა ბალახებმა ჩვენს ყურძენს. ჩვენი დღევანდელი სამუშაო მივახლო და დასასრულს და ეხლა დედაჩემს ნინო კობიაშვილს ვკითხოთ, ჩემი გაკეთებული სამუშაო, გადაჭრილი კენწერი და გათიბული ვაზის ძირებთან როგორ მოსწონს, რას გვეტყვის? კარგია, ჯობია რომ გავთიბოთ. უფრო ეკოლოგიურად სუფთაც იქნება, ვიდრე ჰერბიციდი შევიტანოთ. კენწერი გადააჭრა კიდე, იყიდა ახალი კენწერის გადასაჭრელი დრო და ნამდვილად კარგია, შეგვისუბუქებს საქმეს. აბა დროებით. მადლობა ყურადღებისთვის.